ჩემთვის მახარებს ხოლმე მე. დიახ. ნოდი კოტატი შული გვესტუმრა, მოგესალმები. მოგესალმები. როგორია? შვენიერო და ლამაზო და მიესალმები არ დაიდარდოს მსმენელს, ყველას ვინც ახლა გვისმენს და ვინც ზოგადად თქვენი ერთგული მსმენელია. მიხარე რომ თქვენთან ვარ. აუ მე ძალიან მიხარია ყოველთვის შენი სტუმრობა და ძალიან მიხარია ის რომ არ ვიცი ხა მე მეჩვენება თუ რა არის, მაგრამ რაღაცა უფრო გააქტიურებული მეჩვენები. пам па па пам барам пам მე ამზარს ვეძახი იმას რა ქვია ვოკალის ავარჯიშოს ხო მაგითო მაგ დაყენე ხო და არ მეთანხმები ვცდილობ ხოლმე ხო რომ ვცდილობ კი არა და პრინციპში ეს ჩემი მოვალეობა რო ჩავწერო ახალი სიმღერები, გავაკეთო ახალი ვიდეოები და ასე შემდეგ. ხო და ახლა ჩაწერე ახალი სიმღერა და მოდი გითხარი ახლა ამ სიმღერაზე, ამ სიმღერის ისტორია როგორია. რაღაც საინტერესო სახელწოდება აქვს. მე მსგავსი სახელწოდების სიმღერა რაღაცა არ მახსენდება არაფერი. ხო, ну ზოგადად გონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ არავინ არ უნდა განვიკითხოთ და ამ სიმღერას ქვია ნუ განიკითხავ, ანუ ერთი შეხედვით ზოგადად რომ განვიხილოთ. სწორედ ის სახელწოდება, რასაც ვიძახოთ ყოველთვის, რომ ნუ მგონია რომ არავინ არ უნდა განვიკითხოთ, მაგრამ აი როდესაც უკვე მსმენელი მოისმენს სიმღერას, იქ უკეთესად მიხვდება რაზეა საუბარი. ეს არის ჩემი ალბომის ბოლო სიმღერა. ამ ალბომით დასრულდა ჩემ მეორე დისკზე მუშაობა, რომელიც უკვე ორ სამ დღეში წავა ბეჭდვაზე და მარტის შუარიცხვების მზად იქნება და გაყიდოში გამოვა ხო თავისთავად და მოკლედ მარტის შუარიცხვებში უკვე პრეზენტაცია გველოდება სავარაუდოდ პრეზენტაცია სადაც საუცილებლად იქნება დაპატიჟებული აჰ მოვალ სადაც ალბომის პრეზენტაციასთან ერთად გაღიმებული ხო იქნება აი იმ სიმღერაზე კიდევ ახალი კლიპის პრეზენტაციაც რომელიც ახლა მოვიტანე. ანუ ამ სიმღერაზე კლიპის გადაღებას აპირებ. ეს ვიდეო გადაიღო ნესტანსი. აუ, უკვე გადაიღო. კი, გადაღებულია, უბრალოდ ახლა მონტაჟდება და ამ თვის ბოლოს კი იქნება მზად, მაგრამ მინდა რომ ალბომთან. ნუ დაელოდები ხო ერთობლივად. ეს კლიპი დაელოდება ალბომის გამოსვლას და ერთად შემდეგ იხილავს უკვე. კარგი და მე მიხარია ის რომ შენ არ დაელოდე კლიპს ალბომს და გვესტუმრე ამ სიმღერით ჩვენ. თქმა უნდა, როგორ წყობთის ხოლმე. კარგი, ხო მითხარი ვინ არის სიმღერის ავტორი? რუსა მურჩილაძის მუსიკა არის, როგორც რუსას ჩვევია ხოლმე, არაჩვეულებრივი მელოდია არის ამ სიმღერაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიმღერაა. და იცი ამ ინტერესებს აი ტექსტიდან გამომდინარე თუნდაც აი როდის შეიქმნა შენთვის დაიწერა და ეს ახალი სიმღერა ანუ ახალი სიმღერაა ზოგადად ეს არავის არ უმღერია ეს ჩემი სიმღერაა მაგრამ გუშინ და გუშინ წინ არ დაწერილა ლექსის ავტორია ირინა სანიკიძე არანჟირების ავტორია მუსიკალური პროდიუსინგი ეკუთვნის ბორიკო შხიანს მასტერინგი და მიქსინგი ასევე ბორიკო შხიანს და ალეკო ბერძენიშვილს და ჩავწერე ხმის ჩამწერ სტუდიაში ბრავო რეკორდში.